ჯაბა იოსელიანს რა იდეა ჰქონდა კაცო, ჩაუვარდა მომენტი ხელში და ხელისუფლება ჩაიგდო. სეკას რო თამაშობდეო და სამი ტუზი მოგივიდეს, დაწვევიო. ეგეთი რამე თქვა და იცინოდა ამას, ძალიან ხალისიანი კაცი იყო. აწრიალდა მოკლედ ფელი კრემლი, ხვეწნის რეჟიმში იყვნენ გამსახურდიასთან, გადასულებდა მრგვალი მაგიდის ლიდერებთან, რომ აქცია შეწყვიტეთ. რატო გეპარებათ ეჭვით თვითმკვლელობის ვერსიაში? ხაცლის მერე ნებისმიერ კვალს წაშლი, არა არის პრობლემა. ედუარდ ჩევარნაძე საბჭოთა ნომენკლატურის ბებერი ლომი, ასე ვთქვა, საქართველოში რა, რომელსაც ერთი დღე დამოუკიდებლობისთვის არ უბრძოლია და რომელმაც საქართველო საბოლოო ჯამში SNG-ში შეიყვანა. ქართული ოცნების ციხეში მე თვითონაც გახდით 10 დღით. კაპეზეში ყოფილხარ. ციხე ჯერ კიდე წინა გაცადა ხარ. ვერცა დაგიფაროს. მოგესალმებით მეგობრებო, ჩემი დღევანდელი სტუმარია ბატონი ზვია ძიძიგური. ზვია ძიძიგური არის პოლიტიკოსი, მათ შორის ფაქტობრივად მოქმედი პოლიტიკოსი და მე მინდა რომ ვისაუბრო საქართველოს ისტორიაზე მასთან, მათ შორის მისი პოლიტიკური დასაწყისიდან, ეროვნული მოძრაობიდან. და მათ შორის მაინტერესებს ისიც, რა შეიცვალა ამ პერიოდის განმავლობაში, რომ აი ჩვენი გადაცემის მსმენელისთვის სრულად დანახული სურათიც იყოს წარმოსადგენი. მაგრამ ჯერ მოგესალმებით და დავიწყე პირველი შეკითხვით. 80-იანი წლების ბოლოს იწყება თქვენი პოლიტიკური ცხოვრება. რა ხდება 80-იანი წლების ბოლოს თქვენი თვალით? თან თქვენ თორცდები სამტრედიაში ცხოვრობთ ამ პერიოდში. აი სამტრედიელი ახალგაზრდის თვალით როგორია საბჭოთა საქართველო და რა არის ის, რომელიც ის ძალა თუ მუხტი, რაც გნეს დავარქვათ, რაც თქვენ გიბიძგებთ პოლიტიკაში ჩართვისკენ? ხა მოგესალმებით და ძალიან საინტერესოა თავისთავად უნდა გითხრათ, რომ საქართველოს უახლოესი ისტორიის ცოდნა არა მარტო ინტერესის და ისტორიკოსების შესწავლის თემა უნდა იყოს, მე უფრო ძალიან პრაქტიკული თვალსაზრისითაც არის ძალზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ისეთ შეცდომებს უშვებენ დღეს მოქმედი პოლიტიკოსები, რომელიც უკვე რამდენიმეჯერ დაგვიშვია ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში და ელემენტარულად თუ კი გაითვალისწინებ იმას, რაც ხდებოდა იგივე წინა ხელისუფლებების პირობებში, მაგალითისთვის გეტყვით ერთ ამას, მაგალითად კონტრმიტინგების ჩატარება. ამან ძალიან ცუდი და საშინელი შედეგები გამოიღო საქართველოს, თორსა ხელისუფლების წინააღმდეგ ატარებს ოპოზიცია ან ხალხის რაღაც რაოდენობა მიტინგს და შემდეგ გამოდის ხელისუფლება, აორგანიზებს თვითონ, ესე იგი თავისი აქტივისტებით მიტინგს და ესენი როცა ერთმანეთს ეჯახებიან, ეს არის, რა ვიცი მე, ასეთი რამები მოხდა საქართველოში და შემდეგ 20 წელიწადის სისხლიანი კარუსელი აღარ დამთავრდა ამ ქვეყანაში. ამიტომ ამების გაკეთება არის ცეცხლთან თამაში, ძალიან საშიშია და მე ამ საქართველოს უახლოეს ისტორიას ვკითხულობ კიდეც კავკასიის უნივერსიტეტში და ჩემ სტუდენტებთან მაგ ამ თემებზე საუბარ და მე მგონი ჩემი სტუდენტები არ დაუშვებენ ისეთ შეცდომას, თუკი ისინი პოლიტიკაში წავიდნენ. რაც შეეხება საიდან დაიწყო და პერესტროიკიდან დაიწყო ყველაფერი, ეს 86 წელია, როდესაც გორბაჩოვი მოვიდა საბჭოთა კავშირში ხელისუფლების სათავეში და გამოაცხადა, კარგი ცხოვრების გამო არ გამოუცხადებია, რა თქმა უნდა, იმდენად ინგრეოდა საბჭოთა კავშირი უკვე ტალონების სისტემაზე იყო გადასული, ანუ რამდენი ფულიც არ უნდა ქონოდა და მაღაზიაში თუ შეხვიდოდი 200 გრამ კარაქზე მეც არ მოგცემდნენ, 2 კილო ნახევარ შაქარზე მეც არ მოგცემდნენ, იმიტომ რომ იმ ქვეყანაში, სადაც ესე იგი არ არის პრობლემა, პროდუქტის პრობლემა არასდროს არ ყოფილა, საბჭოთა კავშირი იმდენად იყო დაუძლურებული მის ბოლო წლების განმავლობაში, რომ უკვე ტალონურ სისტემაზე იყო გადასული და რეიგანის პოლიტიკამ მაშინ ისე მიიყვანა მდგომარეობა საბჭოთა კავშირში, რომ გამალეებული შეიარაღების ესე იგი პროგრამა, რომელსაც ამერიკას და საბჭოთა კავშირის ორივე წევდა, ამერიკაში პირიქით სამუშაო ადგილები შეიქმნა და აქ საერთოდ გაღატაკდა და გაუბედურდა ძირითადი მასა ფულის თუ შესაძლებლობების რესურსის საბჭოთა კავშირმა იქეთ მიმართა და იძულებულიყო გორბაჩოვი ეს გამოეცხადებინა. პერესტროიკა და გლასნოსტი, ეს არის საჯაროობა და გარდაქმნა, ახლა ჩვენებურად რომ ვთქვათ. გარდაქმნა სამტრედიის ცხოვრებაში როგორ ითარგმნა ეს პროცესი? აი რა იყო მანამდე და რა შეიცვალა? თორე ზოგადი ის გასაგებია, ზოგადი სურათი რაც შეიცვლა საბჭოთა კავშირში. სამტრედიაში მე უნდა გითხრათ, როდესაც ეს პერესტროიკა გამოცხადა, მე უკვე სტუდენტი აღარ ვიყავ, უკვე დამთავრებული მქონდა, მაგრამ მთელი ჩემი სტუდენტობის განმავლობაში ეროვნული მოძრაობის რაღაც
ტიპის ელემენტები, რაღაცები იყო ჩვენს კურსზე, ჩვენს ჯგუფელებში რაღაცა და სულ ვიყავით რაღაცნაირად დავდიოდი დაძაბულები, რომ რატო უნდა იყოს ჩვენი ქვეყანა დამონებული. რა რაღაცა ასეთი ტიპის წრე იყო ჩემს ირგვლივ და შემდეგ, როდესაც 1987 წლის დეკემბერში ჩამოყალიბდა პირველი არაფორმალური ორგანიზაცია, ეს იყო ილია ჭავჭავაძის საზოგადოება, მახსოვს კარგად და მისი პირველივე თვითგამოცემითი ლიტერატურა ჩამივარდა ხელში და იქიდან მე ჩავერთე ძალზე აქტიურად და ფაქტიურად იმ შემდეგ რამდენიმე ათეული წლის განმავლობაში უკვე არაეროვნულ მოძრაობაში, არა შემდეგაც გადატრიალების შემდეგ, შემდეგ სააკაშვილის პერიოდში სულ რაღაცა აქტიურად ვიყავი ყველა მოვლენაში ჩართული და რაც ხდებოდა ამ პერესტროიკამ რაც შეცვალა, შეცვალა ის, რომ ადამიანებმა დაიწყეს ისეთ თემებზე ლაპარაკი, რომელზეც არასდროს არ ლაპარაკობდნენ. ძირითადი ინფორმაციის წყარო საქართველოში და მთელ საბჭოთა კავშირში იყო ვრემია, რომელიც იწყებოდა ერთსა და იმავე განსაზღვრულ დროს და მოამბე, რომელიც ერთ საათით ადრე იწყებოდა. რასაც იქ იტყოდნენ, ეს იყო შენი პოლიტიკური, ესე იგი, ტექსტები. გაზეთიც გამოდიოდა, ერთი კომუნისტი იყო, ერთი ახალგაზრდა კომუნისტი, ლელო და სოფლის ცხოვრება. ესეც შენი გაზეთი. ანუ ინფორმაციის მიღების ერთადერთი საშუალება ეს იყო და მას შემდეგ, როდესაც გორბაჩოვმა გამოაცხადა აი ასეთი პროცესების შესახებ, ამის შემდეგ დაიწყო რაღაცა მიტინგების ჩატარება, მიტინგი იყო რაღაცა მითიური ძალა და ის ჰქონდა, დატვირთვა ჰქონდა ამ სიტყვას, აი მიტინგზე თქვეს, რომ იტყოდნენ, ესე იგი, რაღაც წრეებში, რომლებიც ახლა უნდა გითხრათ, რომ ეს პირველივე წუთს არაუტაცებია ხალხს დაუშვათ ეს რაღაცა სხვა იდეები, თავისუფლების იდეები და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი 9 აპრილის შემდეგ შეიცვალა, თორე კარდინალურად, თორე მანამდე ეროვნულ დამოუკიდებლობის იდეა, ეროვნული რაღაცა მოძრაობის ორგანიზების საკითხები და ასე შემდეგ, ეს იყო ადამიანთა მხოლოდ სპეციფიური ჯგუფის თემა. ეს არ იყო 90% ქვეყნის ამას ჩართული. ამაში იყო ჩართული რაღაც სიტყვაზე, ვთქვათ, დაახლოებით 50,000 კაცი მთელ საქართველოში რა. როდესაც არაფორმალური მოძრაობა უკვე შემოსული იყო, ასე ვთქვათ, მთელ თავის ძალმოსილებაში, თორსა არაფორმალები წერმოშვებული ახალგაზრდები შავლენ თავზე წაკრულები, რაღაცა დავდიოდ. ეს 9 აპრილის შემდეგ იყო ძირითადად, გლოვის ნიშანი იყო და წერის მოშვება, ნუ რაღაც გლოვის ნიშანი იყო და ესეც და ნუ რაღაცა ტიპის თან მაშინდელი კომუნისტური იმის, რა ქვია, ეტიკეტის წინააღმდეგაც იყო ეს რაღაც ერთგვარი პროტესტი იყო არსებული ცხოვრების და სიტუაციის მისამართით და ისიც ეკლესიებში დაიწყო პირველ რიგში, უნდა გითხრათ, რომ იქ სადაც იყო მთლიანად დახურული ეკლესიის კარები, ეკლესიაში დაიწყო ხალხის მოზღვავება და ეს ყველაფერი თანდათანობით, უნდა გითხრათ, თანდათან უფრო და უფრო თვალშისაცემი ხდებოდა და როდესაც უკვე რა არის სხვაობაო, თქვენ კითხეთ მაშინდელ საქართველოსა და დღევანდელ შორის და მე მახსოვს 1988 წლის ნოემბერში აქცია ჩატარდა იპოდრომზე და იპოდრომის აქცია იყო ძალიან ხალხმრავალი. მიტინგი იყო, დიდი შეხვედრა და ამ მიტინგს ერთი ჰქონდა განმასხვავებელი სხვა მიტინგებისგან. აქ წერილობით გამოიტანეს ეროვნული მოძრაობის ლიდერებმა ის მოთხოვნები, რაც ჰქონდათ და როგორი უნდა წარმოედგინათ საქართველო და ეს მოთხოვნები ახლა რო გადავხედოთ, ხო, ყველაფერი, ესე იგი, აი ჩვენ თვითონ შეგვიძლია შევაფასოთ, რამდენად არის შესრულებული. საქართველოს უნდა ყავდეს თავისი ჯარი. ეს იყო ამ მიტინგის ერთ-ერთი აი მოთხოვნათაგან ჩამონათვალი. უნდა გქონდეს თავისი საზღვარი, უნდა გქონდეს თავისი ფულის ერთეული, უნდა გქონდეს თავისი დამოუკიდებელი პოლიტიკის უფლება, ანუ თავისი დამოუკიდებელი პოლიტიკური ორგანოები უნდა ყავდეს. უნდა იყოს გაეროს, ნატოს და საერთაშორისო თანამეგობრობის წევრი და ასე შემდეგ. ესეთი ტიპის მოთხოვნები ჰქონდა 88 წლის იმ აქციას, ნოემბრის აქციას და ახლა თუ გადახედავ 30 წლის შემდეგ, ეს ჯარი, ფული, საზღვარი, ასე შემდეგ და რაღაცა დამოუკიდებლობა, ამ თვალსაზრისით ჩვენ ახლა არა ვართ საბჭოთა იმპერიის ნაწილი, იმიტომ საბჭოთა იმპერიის ნაწილობა ნიშნავდა იმას ახალგაზრდებისთვის, მინდა ძირითადად ვთქვა, რომ სოფლის კლუბს ვერ ააშენებდი. ვერცერთ ყველაზე უფრო მიყრუებულ რაიონში, ყველაზე მიყრუებულ სოფლის კლუბს ვერ ააშენებდი, თუ არ გექნებოდა ამაზე მოსკოვიდან თანხმობა. ყველაფერი იყო ვერტიკალური, ყველაფერი იყო ცენტრალიზებული. ბიუჯეტის ნაწილშიც ბიუჯეტი მიდიოდა ყველაფერი ცენტრალურ ხაზინაში, ანუ მოსკოვში და მე იქიდან გიბრუნდებოდა უკან, რამდესაც ისინი ჩათვლიდნენ საჭირო და პოლიტიკურ დამოუკიდებლობაზე ხო საერთოდ არ არის ლაპარაკი რა. ეკონომიკის ნაწილშიც კი, რაღაცა სამეურნეო ნაწილშიც კი არანაირი ტიპის დამოუკიდებლობა არ არსებობდა და საბჭოთა კავშირი, კარგად ვიცით ახლა ჩვენ, ვისაც ის პერიოდი გვახსოვს, აღდგომის მეორე დღეს თითებს გვიმოწვევდნენ, წითელი ხო არ ქონდა
კორცხისაგან და ამაზე იჯებოდი და ახლა ჩემ პერიოდში არ იყო ესეთი მწარე დაშჯა ჩემი იმის მოსწავლეობის დროს, მაგრამ ну, в ყოველ შემთხვევაში ამაზე რეაგირება მაშინაც იყო. მაშინდელი ისო შეხედა დღევანდელი გადმოსახედიდან როგორ უყურებთ მაშინდელი თქვენი იმედები ახდა, ანუ რადგანაც ამ რაღაცებს მიუაღწიეთ. მაშინ რა იყო კიდე დამატებითი მოლოდინები, რომელსაც ელოდებოდით და არ ახდა? გაცილებით ნათელ ფერებში უყურებდით ჩვენ დამოუკიდებლობის შემდეგ საქართველოს, ვიდრე შემდეგ სინამდვილეში მოხდა. ის რაც აფხაზეთში მოხდა, შემდეგ სამაჩაბლოში მოხდა, რაც დაუშვა თვითონ ძმათამკვლელი ომი დაიწყო ქვეყანაში, ასე შემდეგ, ამას ვინ წარმოიდგენდა ახლა 99 და 90 და თუნდაც 91 წელს, ოდესაც დამოუკიდებლობა გამოაცხადეთ, ვინ წარმოიდგენდა, რომ მოვლენები შეიძლება ასე განვითარებულიყო საქართველოში. მაგრამ ჩვენ ყველაზე მწარე სასმისი დავლიეთ, მე მგონი, თავისუფლების სასმისიდან, რაც კი შეიძლება დაგველია და ყველაფერი გადავიტანეთ. ამიტომ იმდენად მძიმე გაკვეთილები გვაქვს გავლილი, რომ ეხლა კიდე ასეთი ტიპის, ასე ვთქვათ, მდინარეში მეორე ჩესვლა, მესამე ჩესვლა, მე ვფიქრობ, რომ ამ ქვეყნისთვის უკვე აღარ არის, ან აღარანაირი აუცილებლობა, იმიტომ ეს გამოცდილებები მიღებული აქვს უკვე ქვეყანას. ბატონ ზია, აი მე მახსოვსა ყველა მიცის საქართველოში თქვენი აქცია რკინიგზის გადაკეტვასთან დაკავშირებით. კი. ზოგი ადამიანი ამას რაღაცა ზოგჯერ თითქოს ირონიულად მოიხსენიებს. ზოგი ადამიანი ამბობს და ესეც მომისმენია, რომ თქვენ ამ დროს პროპორციულ არჩევნებს ითხოვდით საქართველოსთვის. მე ზოგადად მაინტერესებს, როგორ ორგანიზდებოდა ამ დროს აქციები, ასეთი ტიპის აქციები, მაგალითად რაიონებში ასეთი ტიპის აქციები და სამგლეში რა იყო ამ აქციის მიზანი, რატო გახდა ასე პოპულარული და ანუ რა ამდენი ხანია თქვენ პოლიტიკაში მოღვაწეობთ, მაგრამ პირველი რაც ახსენდებათ ადამიანებს, ახსენდებათ, რომ სამტრედიაში მატარებლების გზა გადაკეტეთ. აი რომ აგვიხსნათ ეს კონტექსტი ამ პერიოდის, რამაც ეს რეზონანსი მოახდინათ, რომ ახლა მატარებლები ლენდა შეიძლება გადაკეტო და დიდი აფერი არ მოხდეს ამის გამო. გეტყვით ახლა, როდესაც საქართველოში 9 აპრილის შემდეგ უკვე ეროვნულ მოძრაობაში დადგა საკითხი, რომ აი დამოუკიდებლობა აქსიომაა, უნდა მივაღწიოთ, მაგრამ როგორ? არის ორი გზა. გამოიკვეთა ეროვნულ მოძრაობაში ერთია მაჰათმა განდის ეროვნული დაუმორჩილებლობის მიმართულება და ერთი არის ეგრეთ წოდებული ლიტვური გზა. მაჰათმა განდის საინტერესოა, მაჰათი განდის დაუმორჩილებლობის და რას მოიცავდა და ვინ იყო მისი ადეპტები, ესე ვთქვათ. მაჰათმა განდი ეს იყო ძალიან პოპულარული კაცი. ძალიან პოპულარული კაცი ერონულ მოძრაობაში თვითონ, ეს მერაბ კოსტავამ და ზვიად გამსახურდიამ თვითონ გააცნეს საზოგადოებას, რომ ეს იყო მშვიდობიანი დაუმორჩილებლობის ფორმა, რომელიც მაჰათმა განდიმ, ესე იგი, ინდოელებს შესთავაზა და რომლითაც მან მოახერხა შემდეგ თავისი ქვეყნის თავისუფლების მიღწევა. ეს იყო როგორი, აი პირობითად რომ ვთქვათ, მაგალითად ინდოეთში მოქმედებდა კანონი ესეთი, რომ მარილის მოპოვება ინდოეთის ოკეანიდან შეეძლოთ მარტო ინგლისელებს და არ შეეძლოთ ამის გაკეთება ინდოელებს და ამას აპროტესტებდა მაჰათმა განდი და შემდეგ პროტესტის შე წავიდა თვითონ და დაიწყო მარილის მოპოვება ღიად, ანუ კანონის დარღვევა, დააპატიმრეს ამისთვის, მაგრამ მეორე დღეს მივიდა 10-ჯერ მეტი ადამიანი მარილის მოსაპოვებლად. კიდე დააპატრა. აქაში უნდა გამოხატულიყო ეს. აქ ჩვენთანაც იყო, ესე იგი ეროვნული დაუმორჩილებლობის რაღაცა ფორმები, მაგალითად მიტინგის დარბევას როცა გვიპირებდნენ, იქ როგორც ინდოეთში ხდებოდა, მაჰათმა განდის მიერ შემუშავებული რაღაცა ტექნოლოგია იყო, ჯდებოდით. აი დაჯდები მაგალითად ასფალტზე და ახლა ერთი დამჯდარი კაცის წამოყენებას ორი პოლიციელი მაინც უნდა და 1000 კაციანი მიტინგი თუ დაჯდა, ხო, იმას ვერ ააგდებს 2000 პოლიციელზე ნაკლები, ხო? რაღაც ასეთი ტიპის ამებზე თან ისეთი ის რატომ დაიკარგა? ხალისიანს არ ვიცი რატომ დაიკარგა, გამოსაყენებელია. იყო ასეთი თემა და საქართველოში სხვათაშორის ეს ორი გზა, როდესაც გამოიკვეთა ეროვნული მოძრაობაში, ხო? ერთი გზა გვალი მაგიდის იყო, რომელმაც გადაწყვიტა, რომ ლიტური გზის მოდერნისტულ ვარიანტზე წასულიყო, ანუ ლიტური ვარიანტი გულისხმობდა, რომ ლიტველებმა მიიღეს საბჭოთა კანონმდებლობით არჩევნებში მონაწილეობა. საბჭოთა კანონმდებლობით ნიშნავდა, რომ ერთი პარტია იყო, ერთი მაჟორიტარი უნდა დაგეყენებია და ნუ უნდა დარეგისტრირებულიყავი რაღაც საბჭოთა სტრუქტურაში და სულად გამსახურდიამ და გვალმა მაგიდამ შესთავაზა მაშინდელ ხელისუფლებას, გუმბარიძე იყო მაშინ აქ ცეკას პირველი მდივანი, შესთავაზა თავისი ალტერნატიული ვარიანტი, საკანონმდებლო ვარიანტი,
აქ იყო ამაში ჩართული ვახტანგ ხმალაძე, იყო ჩართული რეზო შავიშვილი, კიდე იყვნენ რა ადამიანები, მე ახლა არ მახსოვს უბრალოდ ეს ორი გვარი ნამდვილად მახსოვს, იყვნენ რომლებაც ეს კანონ პროექტი შეიმუშავეს. ეს კანონ პროექტი გულისხმობდა მაშინდელი პარლამენტი იყო 300 კაციანი კომუნისტური პარლამენტი, გულისხმობდა 200 კაციან პარლამენტს, ოღონდ პროპორციული სიით. არსებული იყო მაჟორიტარული 300 კანდიდატი, 300 წევრი იყო პარლამენტში და 300-ივე იყო მაჟორიტარული წესით. ამას გულისხმობდა, ამასთან მარტო ამას რაოდენობის ნაწილს არ ეხებოდა. ძალზედ მნიშვნელოვანი პოლიტიკური შინაარსი იყო ჩადებული, რომ პარტიები, რომლებიც მიიღებდნენ მონაწილეობას და პარტიები მრავალპარტიული რომ უნდა ყოფილიყო, ეს იყო ძირითადი თემა ამ კანონ პროექტის და ეს პარტიები უნდა გაეტარებინა რეგისტრაციაში არა რომელიმე საბჭოთა ორგანოს, არამედ უნდა მაგალითად შინაგან საქმეთა სამინისტროს ან იუსტიციის სამინისტროს, არამედ უნდა გაეტარებინა რეგისტრაციაში ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, რომელიც იყო დაკომპლექტებული პარიტეტის წესით, ანუ ყველა იმ პარტიის წარმომადგენლებისაგან, რომლებიც არჩევნებში მონაწილეობას იღებდნენ. სიტუაციაზე ვამბობ, თუ კი ღებულობდა 20 პოლიტიკური ორგანიზაცია მონაწილეობას, 20 კაციან ორგანოს ცენტრალურ საარჩევნო კომისიას უნდა გაეტარებინა რეგისტრაციაში. ეს იყო ამ კანონ პროექტის იდეა. და ესე იგი ამ თემებზე მოლაპარაკება მიდიოდა ხელისუფლებასთან და ხელისუფლებამ უცებ გადაგათქვა უარი, რომ არ განახორციელებს ამ წინააღმდეგი წავიდა. და ეს აქცია, რკინიგზის გადაკეტვის აქცია, სხვათაშორის პირველად არ გამოგვიყენებია, იყო წვევამდელებს არ უშვებდით საბჭოთა ჯარში, ეს მერაბ კოსტავა კურირებდა ამ აქციას მთელი საქართველოს მასშტაბით და ეს იყო ასეთი ფორმის, აი წვევამდელებს შევკრებდით საბჭოთა ჯარში, ვისაც არ უშვებდით, ის წვევამდელები ჩვენთან მოდიოდნენ და შემდეგ ასე საპროტესტო იმითი, რა ქვია, ასეთი გაფიცვებით და კარუებში ჯდომით და რაღაცეებით ჩვენ ეს ადამიანები მაგალითად სამტრედიაში 30-მდე ბიჭი ჩვენ ჯარში არ გაუშვით საბჭოთა ჯარში. ეს არის 88-99 წელი, 99 წელს მერაბ კოსტავა 13 ოქტომბერს უკვე დაიღუპა და ამ დროისათვის უკვე ეს აქცია ძალიან ძლავრად იყო, ასე ვთქვათ, მოდებული მთელ საქართველოში და მაშინ გამოვიყვენეთ ჩვენ პირველად რკინიგზის აქცია, ანუ რკინიგზა გადავკეტეთ და მატარებლები არ გავატარეთ ამას. ისეთი მყისიერი რეაქცია ჰქონდა ხელისუფლების მხრიდან, რასაც ვითხოვდით, მაშინვე შეგვისრულეს. ანუ იმ 30 ბიჭის დატოვება იყო თუ რაღაცა იყო, ეს უცებ მოაგვარეს რა, ერთ საათში დაახლოებით. ამიტომ ამას ჰქონდა ისეთი ეფექტი რა, ძალიან დიდი, აი ზარბაზანის ეფექტი ჰქონდა, უნდა გითხრათ ამ აქციას რკინიგზის გადაკეტვის, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ეს დიდი მაგისტრალი იყო და რა თქმა უნდა ეკონომიკური მიმართულებით ამას დატვირთვა ჰქონდა. მაგრამ ეხლა როდესაც ეს გადაწყვეტილება მგვალმა მაგიდან მიიღო, ანუ პოლიტიკურმა გაერთიანებამ, რომლის სათავეში ზვიად გამსახურდია, იდგა რომ ვინაიდან გადაგვაგდეს ასე ვთქვათ ხელისუფლებამ, კომუნისტების ხელისუფლებამ და არღებულობენ კანონს, ამიტომ ჩვენ ამას უპასუხოთ აქციებით და ერთ-ერთი აქცია, რომელიც უნდა გამართულიყო, სამტრედიის რკინიგზის აქცია. ვინაიდან მე ვიყავი სამტრედიაში ილია მართლის საზოგადოების ხელმძღვანელი და ვიყავი საკმაოდ აქტიური, ენერგიული, ყველაფერში ჩართული ვიყავი, რაც ხდებოდა აქ ვალმაგიდაში, რაც ხდებოდა პოლიტიკურ მოძრაობაში, მაშინ ეროვნულ მოძრაობაში, ეს არ იყო მაშინ პოლიტიკური მოძრაობა, არანაირი ნიშნით არ იყო პოლიტიკური მოძრაობა ეს, იმიტომ რომ პოლიტიკური მერე გახდა მოგვიანებით ეს ყველაფერი და ამაზეც თუ გვექნება საშუალება მერე ვისაუბრებდა. ხო და მოკლედ ეს მე დამევალა გვალი მაგიდისაგან, როგორც გვალი მაგიდის ერთ-ერთი ორგანიზაციის ხელმძღვანელს, დამევალა ამ აქციის ორგანიზება და თან უფლებამოსილება იმის ჰქონდა, რომ დასავლეთ საქართველოში ვინც იყო გვალი მაგიდის ორგანიზაციები, 7 პარტია შედიოდა გვალ მაგიდაში, 7-ვე პარტიის ფილიალები პირობითად თქვათ, რომლებიც იყვნენ განლაგებული დასავლეთ საქართველოში, ყველასთან ჰქონდა კომუნიკაცია და ასობით, ათასობით ადამიანის მოკრება შემეძლოდა. მოვაგროვეთ ეს ჩვენი რაღაცა გურლანთებული ვაშკაცი ბიჭები და გოგოები, წავედით დავსხედით რკინიგზას და 5 დღის განმავლობაში გადაკეტილი ჰქონდა. ეს არის 25 ივლისიდან 1 აგვისტომდე პერიოდი და ეს არის კიდე ერთხელ მინდა გითხრათ, ეს 1990 წლის ზაფხული. ანუ გვალი მაგიდა არის ოპოზიციაში, ეს არის გვალი მაგიდის ორგანიზებული აქცია და როდესაც ახლა ამბობენ იმას, რომ რუსეთს ბლოკადა გამოუცხადა, როდის იყო ოპოზიციური პარტია, უცხადებდა ბლოკადას დაუშვათ თუნდაც მეორე სახელმწიფოს. ხო, ჩვენ მქონდა ჩვენი ამოცანა, პროპორციული არჩევნები გვინდოდა. ამის შედეგად მივიღეთ ის, რომ ამ რკინიგზის
აქციაზე აწრიალდა მოკლედ მთელი კრემლი, მთელი ასე იგი სულ გენერლები და შინაგან საქმეთა მინისტრები და ისინი ურეკავდნენ გამსახურდიას არ ვლაპარაკობ გუმბარეძე ჭითანავა და აქაურ ადგილობრივ ლიდერებზე, რომლებიც ესე იგი ძალიან აქტიურად აი ყოველდღიურ რეჟიმში, ამის ხვეწნის რეჟიმში იყვნენ გამსახურდიასთან, გადასულებდა მგვალი მაგიდის ლიდერებთან, რომ აქცია შეწყვიტეთ და ესე იგი იმას ვიზამთ, რა ქვია, დაგიკმაყოფილებთ, რასაც და პროპორციულ არჩევნებს, რანაირ პროპორციულ არჩევნებს ითხოვდით და საიდან დაიბადა ეს იდეა იმ დროს? აი გეუბნებით, ეს ჩვენ ყავდა ჩვენი ჯგუფი მგვალმაგიდა საკანონმდებლო მიმართულებით, არ იყო ეს მგვალმაგიდასთან გაერთიანებული ხალხი, არ იყო არც რეზო შავიშვილი და არც ვახტანგ ხვალაძე, რამდენადაც მახსოვს ისინი რაღაც სხვა, მაგრამ ექსპერტები იყვნენ ჩვენი, ასე ვთქვათ, ეროვნული მოძრაობის ამე საკანონმდებლო რამეთ უგჭირდებოდა დაუშვათ რაღაცა ადამიანი, რომელიც ახლა ჩვენც უცხო ხილი იყო, ახლა რა არაფორმალები და კანონმდებლობა, მანდამაინც ახლა დიდად გვერდიგვერდ არ დავდიოდით ახლა, არა, ეს ხალხი გვეხმარებოდა და ეს იყო პროპორციული არჩევნები 200 კაცის სიით, ანუ სიით არჩევნები, სრულად პროპორციული არჩევნები, არა რეგიონალური პროპორციული, ამ სრულად პარტიას დაწერდი, ყველა პარტიას უნდა წარედგინა ეს 200 კაციანი სია და მერე პროპორციის მიხედვით როგორც არჩევდა ხალხი. ბარიერი არ მახსოვს ახლა, მაგრამ ბარიერის დარდი ნამდვილად მაშინ გვალმაგიდას არ ქონდა და არც ეროვნული მოძრაობის პარტიებს, იმიტომ რომ ყველა დარწმუნებული იყო, რომ არჩევნებში ხალხის ხარდაჭერა ექნებოდათ და ასე ვთქვათ, როდესაც ეს აქცია დამთავრდა და ამ აქციის დამთავრებაზეც დიდი ამბავი იყო, იმიტომ რომ მე ესე იგი სერიოზული ეჭვი მქონდა, რომ კიდე მოგვატყუებდნენ. და ამიტომ ძალიან ბევრი დელეგაცია ჩამოვიდა თბილისიდან, მათ შორის ჩვენები მგვალი მაგიდიდან, რომ როგორმე დაგვესრულებინა ეს რკინიგზის აქცია და როგორც შენ ხედავ ახლა, ისე მოგვატყუეს რა, ან კიდე გადაგვაგდეს. და მერე ამას კიდე დაჭირდა მეორედ, ესე იგი რამ ორ კვირაში თუ არ ვწდები, კიდე მეორედ რკინიგზაც გადავკეტეთ და უკვე აქ თბილისში რუსთაველზე უკვე 100,000 კაცი შეიკრიბა და ეხლა ხო სულ მიჩოული იყო ეს 100,000 კაცი იძახდა გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს და იქ თბილისის ამ კონკრეტული საქმის გამო შეკრებილი ხალხი იძახდა 201. ანუ 300 კაციანი კი არა, 200 კაციანი რო ყოფილიყო პარლამენტი და იმდენად კონცენტრირებული და ფოკუსირებული იყო მაშინ ეს ეროვნული მოძრაობის ეს ნაწილი, რომ მიეღწია იმ მიზნისთვის, რომელიც მას ჰქონდა, რომ ეუბნებოდა, რომ აი მოდი ეს არჩევნები ასეთი წესით ჩავატაროთ და ჩვენ მერე დამოუკიდებლობისკენ ნაბიჯებს გადავდგამთ. ეს მიტანილი იყო, განმარტებული ისე იყო გაკეთებული და თან ხალხმა იცოდა, რომ მიტინგზე რო გამოდიოდა, კანონის მიღების ხარდასაჭერად რო გამოდიოდა და ჩვენც ვიცოდით იქ ვინც ვიყავით, ეხლა ადვილი არისო იქ ყოფნა, იმიტომ რომ ძალიან საშიში იყო, ეხლა ჩვენ ყველანი კაგებე იყო თუ პარტიული თუ რაღაცა ტიპის ნომენკლატურები თუ შსს თუ ყველას აი ასეთ ტიპის აღრიცხვაზე და იმაში ვყავდით და მე ალბათ ერთ 20 ჯერა ვარ დაპატიმრებული 88-90 წლების განმავლობაში ამ რაღაცა აქციების და რაღაცა პიკეტების და რაღაცების მოწყობის გამო. მაშინ მართალია, მაშინ უკვე ხელისუფლება კომუნისტური დასუსტებული იყო და მალევე გვიშვებდნენ, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში მაინც კვირების გამოჩენა ცდილობდნენ. როგორ ფიქრობთ, ის კომუნისტური ხელისუფლება, ვინც თქვენ მალე გიშვებდათ, ან ზოგადად იმ პერიოდში რაღაცნაირად ლოიალური იყო ამ ყველაფრის მიმართ, ის ხალხი საქართველოს დამოუკიდებლობისთვის იბრძოდა ასევე, ოღონდ აი ასეთი ფორმით, თუ რა ვიცი, უბრალოდ სხვა გზა ქონდათ. თქვენი აზრით, აშთავეჭრი აღჩებოდა? ანუ დღესაშთავეჭრი, ხო. არა, კომუნისტები დინებას მიყვებოდნენ. კომუნისტები, აი პოლიტიკური ნებელობა, აი როგორც უნდა კონდეს, დაუშვათ, როგორც ბალტიის რესპუბლიკებში იყო, სადაც კომუნისტურმა პარტიებმა და მათმა ლიდერებმა ფაქტიურად წინამძღვრის ფუნქციები აიღეს და თავიანთი ხალხი გაიყვანეს. მართლა ეს ლიტური გზა რატო ერქვა იმ დამოუკიდებლობის მიღწევის? ისეთი რამ აქ არ მომხდარა. აქაური კომუნისტები, აქაური ნომენკლატურა მიყვებოდა დინებას. თქვენ არ მიეცით საშუალება ეროვნული მოძრაობის ხალხმა? თორემ თვითონ მზად იყვნენ. რა ვიცი, ვინც მზად იყო, ახლა ვინ დაუშლიდა მაგას, თუ რამე ეროვნულის გაკეთება უნდოდა ასეთ ადამიანებს? უბრალოდ აქ იყო აქაური მაშინდელი მართველობის თემა, განსაკუთრებით 1999 წლის 9 აპრილის შემდეგ კომუნისტურმა ხელისუფლებამ დაკარგა ყოველგვარი კონტროლი პოლიტიკურ პროცესებზე. აღარ იყო. და რა ხდება ახლა 99 წლის 8 აპრილის საქართველო და 99 წლის 10 აპრილის საქართველო, ეს არის ორი სხვადასხვა საქართველო. ორი სხვადასხვა საქართველო ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით. რა შეიცვალა?
მანამდე 8 აპრილს მაგალითად იგივე ის პერიოდიკა რომელიც გამოდიოდა გაზეთები კომუნისტური გაზეთები და ის გადაცემები რომელიც გადიოდა ტელევიზიით არაფორმალების წინააღმდეგ და რაღაცა შავი პიარი ასე ვთქვათ რა არაფორმალების რაც მიდიოდა ეს ერთი თემაა და მე საქართველოს დამოუკიდებლობაზე ლაპარაკის საქართველოს მოსახლეობის 90% ეშინოდა ეშინოდათ რატო ახლა უფროსთაობას ახსოვდა მაგალითად 56 წლის 9 მარტი როდესაც ამ სტალინის პიროვნების კულტის გამო პირდაპირ ტყვიაფრქვევებით დახოცეს ხალხი აქ გამოსული საპროტესტოდ თბილისში და ეშინოდათ იცოდნენ რისი გამკეთებლები იყვნენ კომუნისტები რა გააკეთეს ხო რა გააკეთეს უნგრეთში არ უნდა 30-იანები უფრო ახლოს იყო რა გააკეთეს უნგრეთში რა გააკეთეს ჩეხოსლოვაკიაში რას აკეთებდნენ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში ხო პირდაპირ ტანკებით შედიოდნენ ყველგან ეხლა ის გამოვარდნილი კი არა იმათი ტვინი არ შეცვლილა პუტინის ტვინი მაგალითად ეხლა რაღაცა მიღწევა უნდა თulis უკრაინა მისი გავლენ და ტანკი შევარდა რა ეს იყო ასე აკეთებდნენ ამას 10 წლების განმავლობაში ამიტომ უფროსთაობას ამის ეშინოდა და როგორც კი იქ ამ გოგობიჭების სისხლი დაიღვარა ესე იგი შევარნაძე ჩამოვიდა რაზუმოვს კი იყო ერთ-ერთი ცეკას ერთ-ერთი მდივანი იმასთან ერთად საქართველოში 14 თუ 13 აპრილი იყო და იმ ხალხმა რომელიც შევარნაძეს თავისიანები ეგონა და რომელთანაც ესე იგი მას მრავალწლიანი ურთიერთობები ჰქონდა კუდით ქვაასროლინეს რა საჯარო სივრცეში პირდაპირ ღია ეთერში და ეს თელმა საქართველომ ნახა თან და უკვე დამოუკიდებლობის თემაზე ლაპარაკი კი არა აქტიური დაუშვა ხარდაჭერა გახდა აუცილებელი ეს გახდა რაღაცა ტიპის ტრენდი დღევანდელი სიტყვით რომ ვთქვათ და შეიცვალა სრულიად მე დაიწყო მასიური რღვევა ამ საბჭოთა პარტიების კომუნისტური პარტიისაც და დაიწყო რღვევა კომკავშირისაც და რღვევა როგორი ფორმით ხდებოდა მაგალითად მე მახსოვს წერალთა კავშირში შეიკრიბნენ წერლები და საჯაროდ დაყარეს თავის მანდატები ამოიღეს და დაყარეს იქ და ესე ხდებოდა წარმოებებში დაწესებულებებში რაღაცა და ეს უკვე რაღაცა იმ მასიური სახე მიიღო ამან ეს 9 აპრილის შემდეგი საქართველოს იყო და ეხლა დამეთანხმები რომ ამის შემდეგ ეხლა წარმოიდგინე შენ რომ კომუნისტურ ხელისუფლებას ან რა ძალა ჰქონდა ან რა არგუმენტი ჰქონდა ან რა უნდა ეთქვა და თანაც 9 აპრილის შემდეგ ეს უკვე 90 წლის 9 მარტს მოხდა ესეთი ამბავი უმაღლესი საბჭოს პრეზიდიუმმა ასე ერქვა მაშინ მიიღო დადგენილება რომელშიც ეწერა საოცრება რომელშიც ეწერა რომ 1921 წლის 25 თებერვალს მოხდა საქართველოს ანექსია ოკუპაცია და ესე იგი ძალით ინტერვენციის გზით შეიცვალა ხელისუფლება ეს ეწერა პირდაპირ იმ ორგანოს მიერ მიღებულ დადგენილებაში რომელიც იმათ სამართალმემკვიდრე იყო ანუ იურიდიულ სამართლებრივი საფუძველიც აღარ ჰქონდა უკვე საბჭოთა ხელისუფლებას მორალურ თავი დავანებოთ იმისი რომ აქ ეუფროს ასე ვთქვათ ამიტომ იმდენად იყო ეს მომწიფებული უკვე ხალხში დამოუკიდებლობის იდეა და ეს გააკეთა იმ ერთმა ღამემ აღონ ამას სრული პასუხისგებლობით გეუბნებით მე 9 აპრილის ღამეს გულის 9 აპრილის ღამეს გულის ხომ როდესაც თან ესე იგი რა იყო 9 აპრილის შემდგომი საქართველოს იაგო ის არ გამეორდება ეს იყო რაღაცა საყოველთაო სიყვარული აი 60-ს რო აგვიწერენ ჩვენ აი როგორი სიყვარული სუფევს რა 60-ში ისეთი იყო საქართველოს ყოველას ერთმანეთი უყვარდა ესე იგი მოხუცებს ახალგაზრდები ესე იგი პატივსემდნენ და ასე შემდეგ ქალსა და მამაკაც შორის ახალგაზრდებს შორის საპატრიარქომ გამოსცა რაღაცა თავისი დოკუმენტი რომ ქართველი ვინც ქართველს მოკლავს ესე იგი რაღაცა ის არის რა ქვია მოღალატეა რაღაცა ასეთი ტიპის მოკლედ ისეთი სიყვარული იყო მთელ ქვეყანაში ერთმანეთის მიმართ რაღაცნაირად ისე შეაკავშირა მთელი ქვეყანა იმ 9 აპრილს აი როგორც ახლა უკრაინა არის შეკავშირებული და ერთ მუშტად გადაქცეული ისეთი ამბავი მოხდა ამ სისხლმა გააერთიანა ხალხი და გეუბნები მენტალობაში მოხდა ძალიან სერიოზული ძურები იმდენად სერიოზული რომ აი რამდენიც არ უნდა ვილაპარაკო ვერ აგიხსნა ამას და თუ ასეთი სიტუაცია იყო რა მოხდა ისეთი წელიწად ნახევარ ორ წელიწადში რომ ამ ხალხმა რომელიც ასე იყო შეკავშირებული ერთმანეთს ესროლა ო ეს ახლა ჩაოლებრივი ამბავია 20 პარტია რომელიც ესე იგი არის თითეული მათგანი ამბიცია ქართული ყველაზე მაგარი ყველაზე მაღალი ყველაზე ხუჭუჭათმიანი და ყველაზე ლურჯ თვალება რა ეს არის და არაფერი ჩაოლებრივი კონკურენცია იყო უკვე მათ შორის და ესეთი კონკურენცია და დაპირისპირება ძალიან არასასიამოვნო და არა
სასურველი დაპირისპირება იყო და სწორს ამბობ შენ იმელი შენობაში გასროლას მოყვა შემდეგ ეროვნულ ფორუმზე შეკრებილი პარტიების ორ ნაწილად გაყოფა. პირობითად ერთ მხარეს დარჩა ეროვნული კონგრესის იდეის მომხრე პარტიები და მეორე მხარეს დარჩა გვალი მაგიდა, სადაც შვიდი პოლიტიკური ორგანიზაცია გააერთიანდა. არ ვიცი ვინ გაისროლა, მაშინ არ ვიცი, გვარებს ამბობდნენ, მაგრამ ფლანგი მე მგონი, არ ვიცი, თეთრი გიორგიზე ამბობდნენ, ეს თეთრი გიორგი უფრო ჯაბა იყო თუ ნუ ჯაბასა და შეიარაღებული ჯგუფები მაშინ ყველა, ესე იგი, პარტიას ყავდა მხარდამჭერი, რა და ჩოულებრივი მოვლენა იყო. იმდენად ბევრს დავდიოდით ჩვენ სამაჩაბლოში, მე მაგალითად რამდენიმე თვის განმავლობაში ვიყავი სამაჩაბლო სოფლებში და იქაურ სოფლებს ვიცავდით იარაღით ხელში, რა ეს ქონდა იარაღი, რაღაცა ლულა გადაკეთებული ავტომატები სკოლებიდან წამოღებული, ჩვენით ვაკეთებდით ვერ და იქ ვიყავით და მოსახლეობას ერთად ვიდექით, იმიტომ რომ სერიოზული დაპირისპირებები იყო და ბუნებრივია, რომ იარაღის მონაწილეობა მაშინდელ ქართულ პოლიტიკურ ცხოვრებაში იყო ჩვეულებრივი ამბავი და ახლა რომ თქვა, რომ ახლა ამ გადასახედიდან რომ შეხედო აბა დღეს რა შეიცვალა საქართველოში, ესეც მადლობა ღმერთს, რომ დღეს ახლა ბევრი რამ არ მოუწონს, ეხა შეიძლება რაც როგორი ტიპის ანგარიშორება დაპირისპირება მიდის, მაგრამ ეხა ყოველ შემთხვევაში ის რაც საქართველოში იმ პერიოდში ხდებოდა, ვისაც ვინ არ მოეწონებოდა, ჩაუსაფრთებოდა და ჩაცხრილავდა, ესენი გახსოვს ესეთი რამ არა. აი 9 აპრილს რო წარმოვიდგინოთ, ყველა ერთად ვართ. კი. და ერი შეკავშირებულია. აქედან გავა 2 წელი და ჩხუბი იწყება. რა მოხდა ამ პერიოდში? რატო ხდება ეს? აი ეს მოხდა ახლა კონკრეტული ამას არ ვიცი, ახლა მე დეტალებში ამას ვერ ვიტყვი, მაგრამ რა ხედავდნენ ასე განსხვავებულად ეს ადამიანები? არა, განსხვავებულად ორი თემა იყო. ერთი ეროვნული კონგრესის პარტიებს ჰქონდათ ესეთი სქემა, რომ ჩვენ უნდა მივაღწიოთ ეროვნული დაუმორჩილებლობის გზით საქართველოს დამოუკიდებლობას. ეს წარმოედგინათ ასე, რომ უნდა ჩატარდეს ეროვნული კონგრესის არჩევნები, ამ კონგრესს უნდა ქონდეს ხალხის დობის ვოტუმი, ამავე დროს რეფერენდუმიც უნდა ჩავატაროთ, რომ ხალხმა მიცეს ამ ეროვნულ კონგრესს, ესე იგი, ნდობა და გამოუცხადოს რომ შენ მართ ეს სიტუაციაში. ამის შემდეგ, როდესაც ეროვნული კონგრესი დაკომპლექტდება, ამის შემდეგ მას უნდა დაუმორჩილებლობის ისეთი ფორმებისთვის მიემართა, რომ აეძულებინა საბჭოთა კავშირი, რომ საქართველო განთავისუფლდება. ანუ არჩევნების გზას არაწვენოდნენ ეს. აა, არჩევნები ჰქონდა თამათ, როგორ ოღონ ეს იქნებოდა არასაბჭოური არჩევნები, მათი გზით და როდესაც ზუიად გამსახურდიას და მგვალი მაგის მეცადინეობა, მაინც რომ გასაგები იყოს ადამიანები. 9 მარტი არის 90 წლის 9 მარტია, როდესაც მიიღო დადგენილება ამ იმან, რა ქვია, უზენაესი საბჭოს პრეზიდიუმმა, რომ საქართველოში 1921 წლის 25 თებერვალს მოხდა ანექსია და ამის შედეგად შეიცვალა ხელისუფლება და 13-14 მარტს შეიკრიბა შემდეგ უკვე ფილარმონიაში ეროვნული მოძრაობის ყველა პარტია ფაქტიურად, ძირითადი პარტია ვინც იყო და იქ მიიღეს გადაწყვეტილება, რომ მაშინ მარტში დანიშნული 25 მარტს იყო თვარცდები დანიშნული არჩევნები, ხელისუფლებას კატეგორიულად მოთხოვეს, რომ გადადე რა არჩევნებში მიწევ, როდესაც შენ თვითონ ამბობ, რომ უკანონო ვარ და ის არჩევნები გადაიდო. 6 თვით გადაიდო ოქტომბრისთვის. და ოქტომბერში მეგრე ახალი კანონმდებლობით უკვე ზვიად გამსახურდიამ და გვალმა მაგიდა მიიღო მონაწილეობა ამ არჩევნებში. სხვებმა რატო არ მიიღეს? სხვებმა, იმიტომ რომ ჩათვალეს, რომ ეს მაინც საბჭოთა არჩევნებია. ვინები იყო, ვინ არ მიიღო, მაშინ ვინცაც შეიძლება გადალახვა. აი, ვინ იყო? ჭანტურიას პარტია, ირაკლი წერეთლის პარტია, ირაკლი ბათიაშვილი, არ ვიცი რომელ პარტიაში იყო, მაგრამ ლიდერებს ვამბობ. და ნუ ესენი იყვნენ პარტიები, ილია ჭავჭავაძის საზოგადოება, ამ არ მახსოვს ზუსტად, ახლა შეიძლება შემეშალოს და ამიტომ იყო პარტია ათა მთელი ჯგუფი, რომელიც არ აღიარებდა, ესე იგი, იმას რა ქვია, ასეთი ტიპის არჩევნებს, მიუხედავად იმისა, რომ კანონმდებლობა შეიცვალა და მიუხედავად იმისა, რომ რეგისტრაცია პარტიებმა, არაფორმალურმა პარტიებმა გაიარეს პარიტეტულ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში და გახდნენ ფორმალურები ამით რა და არჩევნებში მონაწილეობის პარტია და ასე შემდეგ ეს არ მიუღია თამაში მონაწილეობა და პირიქით თვლიდნენ რომ ეს არის კრემლის თამაში, ნუ ასეთი იყო ტექსტოლოგია მაშინ და ნუ ახლა გამსახურდება გვალი მაგიდა თამაშობს ამ თამაშს, ესეთი ტიპის იყო ბრალდებები მაშინ. თუმცა ამას შემდეგ ხელი არ შეუშლიათ იმისათვის, რომ მათ ხარი დაეჭირათ სამხედრო გადატრიალებისთვის და საბოლოო ჯამში ჩამოეყვანათ საქართველოში ედუარდ შევარნაძე, რომელიც იყო საბჭოთა ნომენკლატურის ბებერი ლომი, ასე ვთქვა, საქართველოში რა, რომელსაც ერთი დღე დამოუკიდებლობისთვის არ უბრძოლია და რომელმაც საქართველო საბოლოო ჯამში ესენგეში შეიყვანა. ანუ 31 მარტის რეფერენდუმის წინააღმდეგ წაიყვანა. 31 მარტის რეფერენდუმი ჩატარდა იაგო, რომ იცოდე, 17 მარტის საკავშირო რეფერენდუმის შემდეგ.
იმ საკავშირო რეფერენდუმი გორბაჩოვმა რომელიც ჩაატარა, მიზნად ისახავდა ამ დსთ-ს შექმნას, დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობის შექმნას. ანუ ახალი საბჭოთა კავშირის მოდერნიზებული რაღაც საბჭოთა კავშირის ჩამოყალიბებას და მაშინდელმა გვალმა მაგიდან, რომელიც უკვე ხელისუფლებაში იყო, ეროვნულმა ხელისუფლებამ ამას უპასუხა 31 მარტის რეფერენდუმით, რომელიც თავის ქვეყანაში ჩაატარა ორი კვირის შემდეგ და დამოუკიდებლობის კითხვით ჩაატარა, რა გსურს თუ არა დამოუკიდებლობის აღდგენა ასეთ კითხვით. ეს იყო ისეთი სილის გაწვნა მაშინ საბჭოთა კავშირისთვის და მისი ლიდერისთვის, გორბაჩოვისთვის პირდაპირ, რომ ეს არ დაუვიწყეს შემდეგ არც გამსახურდიას და არც გვალმაგიდას, ვიცოდე, იმიტომ რომ მაშინ 6-მა რესპუბლიკამ არ მიიღო მონაწილეობა 17 მარტის რეფერენდუმში. სამი ბალტიის რესპუბლიკამ, სომხეთმა, საქართველომ და მოლდავეთმა. 6-მა არ მიიღო. დანარჩენებმა მიიღეს, ახლა 9 რესპუბლიკამ მიიღო მონაწილეობა. და 31 მარტის რეფერენდუმი, რომელიც ჩატარდა საწინააღმდეგოდ, დსთ-ს საწინააღმდეგოდ, იმ 31 მარტის რეფერენდუმის სულისკვეთების საწინააღმდეგოდ 1994 წელს შევარნაძემ ძალით შეათრია საქართველო დსთ-ში. ანუ და შევარნაძეს გვერდით იდგნენ სწორედ ის პარტიები, რომლებიც ზვიად გამსახურდიას ამ კატასტროფის პირობითად, რაც ერთი წლიდან მისი მოსვლიდან დაემართა მის ხელისუფლებას. გამოუცდელობა, ძალიან დიდი გამოუცდელობა. მე ახლა ვფიქრობ, რომ ეს იყო ერთადერთი ადამიანი, მერაბი და ზვიადი, ტყუილს არ ამბობდა. აი პოლიტიკოსი, რომელიც ამბობდა ყოველთვის იმას, რასაც ფიქრობდა. და ეს შეიძლება კარგია ძალიან, ახლა რაღაც მონასტერში როცა ხარ მაშინ. მაგრამ პოლიტიკაში როცა ხარ და ინტელიგენციას, რომელიც წითელი ინტელიგენცია ეტყვი მართლა, რომ წითელი ინტელიგენტი ხარ შენ, როდესაც გამოხვალდა შენ ჩინოვნიკს, რომელიც რა მიზანს ემსახურებოდა ამის თქმა? ეგეთი იყო. ეგეთები იყვნენ, დისიდენტები იყვნენ. ეს ადამიანები იბრძოდნენ მთელი ცხოვრება კომუნისტების წინააღმდეგ, რეჟიმის წინააღმდეგ იბრძოდნენ. და ეს იბრძოდნენ იაგო მაშინ, როდესაც ეს სიგიჟედ ითვლებოდა, სიგიჟის ტოლფასი იყო ფაქტიურად და ფსიქუშკებში ამყოფებდნენ მე ამ ადამიანებს, სხვათაშორის ძალიან ბევრს და ძალიან ხშირად და რაღაცა. და ზვიად გამსახურდია იმის მერეც, გორბაჩოვმა დაურეკა 17 მარტის რეფერენდუმზე უარის თქმის შემდეგ და უთხრა, რომ პრობლემები გექნებაო ცხინვალში და სოხუმშიო, თუ არ მიიღებს სამოკავშირო რეფერენდუმში მონაწილეობას. და ზვიად გამსახურდია, გამოვიდა და პირდაპირ პარლამენტის ხტომაზე გამოაცხადა, გუშინ დამირეკა გორბაჩოვმა და ეგ მითხრაო, პირდაპირ გამოაცხადა. ანუ ეს ადამიანი და საერთოდ ის პოლიტიკური ძალა, რომელიც ამ ეროვნულ დისიდენტური მოძრაობიდან მოდიოდა, არ იყო რაღაცა დიპლომატიური ხერხებისა და რაღაცა პოლიტიკური ტექნოლოგიების დიდი მცოდნე. არ იყო ამისი. და მე მიმაჩნია, რომ მაშინ დაუშვათ, რომ ყოფილიყო ამდენი გამოცდილება, რომ მოგენახა საერთო ენა იმ შენ ძველ თანამებრძოლებთან, რომლებიც ჩვენთან ერთად იბრძოდნენ დაუშვათ დამოუკიდებლობის მიღწევის გზაზე და შემდეგ იმის გამო, რომ მათი პოლიტიკური პროექტი უფრო ნაკლებად ეფექტური აღმოჩნდა ვიდრე შენი პოლიტიკური პროექტი, ამის გამო მაინც რომ რაღაცა ტიპის ინტეგრირებული ყოფილიყვნენ ამ დამოუკიდებლობისკენ მიმავალ გზაზე, მე ვფიქრობ, რომ მაშინ რყევები ასეთი არ იქნებოდა. ან თუნდაც ადამიანელი არჩევნები დანიშნულიყო, როდესაც უკვე 91 წლის შემოდგომაზე დაიწყო დიდი რაღაცა ტიპის არეულობები და რაღაცა ოქტომბერში განსაკუთრებით, როდესაც პირველი გასროლა მოხდა რუსთაველზე და როდესაც პირველად ისაქნა, რა ქვია, რაღაც შეიარაღებული დაპირისპირების ელემენტები გამოჩნდა, მაშინ რომ ყოფილიყო გადაწყვეტილება იმაზე, რომ ადამიანელი არჩევნები ჩატარებულიყო, გარწმუნებთ, რომ ისევ გვალმაგიდას აირჩევდა ხალხი, მაგრამ ის შედარებით ზომიერად განწყობილი პოლიტიკური პარტიები, რომლებიც ძალიან დიდ როლს თამაშობდნენ შემდეგ თავიანთი ოპოზიციური განწყობებით და ხან გვარდიას, ხან ხედრიონს, ხან რაღაცას აგულიანებდნენ, რომ აბა გმირები ხართ და მიდით შეუტიეთ და ჩამოაგდეთ და რაღაცა რომნოდნენ, ის ხალხი გამოაგდებოდა, არ იქნებოდა დაპირისპირება ესეთი მძაფრი, როგორიც იყო. ამიტომ ეს ყველაზე უფრო მეტად რამ გამოიწვია ეს დაპირისპირება, გამოიწვია ამან, რომ ერთი ნაწილი პოლიტიკური პარტიების აღმოჩნდა სრულ თამაშგარი მდგომარეობაში, პოლიტიკურ აქტიურობაში, პოლიტიკურ საქმეში თავიდან ფეხებამდე ჩართული, აი ფანატიკურად აქტიური ადამიანები დარჩნენ თამაშგარე მდგომარეობაში. და როცა ამტკიცებდნენ, რომ ეს გვალი მაგიდის გზა, ეს არასწორი პოლიტიკური პროექტია, რომ ამას ქვეყანა აქეთ მიყავს, ნუ ამ არასწორმა პოლიტიკურმა პროექტმა რა მოიღო? ჯერ არჩევნები მოიგო ამ პროექტმა. არჩევნების მოგების მერე გამოცხადა გარდამავალი პერიოდი.
გარდამავალი პერიოდი იმას ნიშნავდა, რომ გამოვაცხადეთ თავი 1918-21 წლის რესპუბლიკის სამართალმემკვიდრედ. მაშინდელი დროშა, გერბი, რაღაცა ჰიმნი აღადგინეთ, კანონმდებლობის ჰარმონიზაცია დაიწყეთ, დემოკრატიულ სივრცეს როგორც შეეფერებოდა ისეთი კანონმდებლობების მიღება დაიწყეთ და აღიარებებით წამოვიდა საერთაშორისო ამერიკის კაპიტოლიუმზე საქართველოს დროშა აღიმართა მაშინ პატივისცემის ნიშნად. ესპანეთიდან ბაგრატიონები ჩამოვიდნენ, ემიგრანტები ჩამოვიდნენ ლევილიდან და მე მახსოვს სულხანიშვილი რო ჩამოვიდა, რა ემოცია იყო მაშინ შეფიცულების ერთ-ერთი, ქაკუცა ჩოლოყაშვილის ერთ-ერთი ძმადნაფიცი და მეგობარი და ესეთი ტიპის პროცესები დაიწყო და უძახე შენ პოლიტიკურად არასწორი პროექტი და ნუ შედეგი ეს იყო, ფაქტია რომ სწორი პროექტი იყო. მაგრამ ამ სწორ პროექტს ჭირდება მხარდაჭერა, ხო, მთელი ერის და მაშინ როდესაც ზვიად გამსახურდიას გადატრიალება მოუწყვეს, მისი რეიტინგი იყო 80%-ზე მეტი ქვეყანაში. და მე ამბობენ, აბა რა იყო ეს სამხედრო გადატრიალება იყო თუ სახალხო აჯანყება? სახალხო აჯანყება როგორ იყო? 80% ხალხის ხარს უჭერდა, თვითონ აღიარებენ ამას და თან გადატრიალების შემდეგ მოსულ ორგანოს სამხედრო საბჭო ერქვა. ამაზე მეტი ილუსტრაცია რა გინდა, რომ სამხედრო გადატრიალება იყო ეს თუ აჯანყება იყო? ახლა ხალხი აჯანყდა და ჩამოაგდო გამსახურდი, ეს ხო ასე არ იყო? ყველამ ვიცით რაც იყო. შევარდაძის და ამ საბჭოს მართველობაზე რა სიტყვით? როგორ მოხდა ისე, რომ ну фактобриват амбобнен შევარდნაძე ლიბერალი ადამიანია, რაღაცა დემოკრატი კაცი იყო და ის თქვენი დაჭერა მოუწია? როგორ მოხდა ეს პერიოდი, როგორ არის, რა ხდება ისეთი, რომ შევარდნაძე იწერს პოლიტიკურად აქტიურ ადამიანებს? ახლა ზვიადისტები ასე ვთქვა, ძალიან დიდი ძალა იყო და ძალიან დიდ საფრთხეს უქმნიდა მის ხელისუფლებას. ამიტომ შევარდნაძე რამხელადაც დიდი პოლიტიკოსი არ უნდა ყოფილიყო, მისთვის ხელისუფლებაზე მნიშვნელოვანი აფელი არ ყოფილა. ხელისუფლებისთვის, აი ბრომალეკვი რო შეჭამა თუ სამი დღის სიცოცხლისთვის მეფემ, დაახლოებით ამაზე წამსვლელი კაცი იყო. ამიტომ და ძალიან დიდი საფრთხე იყო ზვიადისტები, ასე ვთქვათ, და ზვიადისტური მოძრაობა ედუარდ შევარდნაძისთვის. ამიტომ რა თქმა უნდა, ის ახლა ჩვენ 200-ზე მეტი პოლიტპატიმარი ვიყავით, მარტო ზვიადისტებს ვისაც გვიძახდნენ და ჩვენ თავს ჩვენ კი არ უძახოთ. ფორმალური მიზეზი რა იყო დაპატიმრების? ჩვენ კი არ უძახოთ, გეტყვი? ესე იგი, ჩვენ კი არ უძახოთ ჩვენ თავს პოლიტპატიმრებს. მაგალითად, ჩემი განთავისუფლება მოხდა იმიტომ, რომ 1997 წლის ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ყოველწლიურ ანგარიშში ვიყავით მოხსენიებული რამდენიმე დეპუტატი, როგორც პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებულები. და ამიტომ მიძულებული გახდნენ გავეშვით და შემდეგ მთელი ჰელსინკი ვოჩი და ესე იგი Amnesty International და ყველა ორგანიზაცია, რაც კი საერთაშორისო ძლიერი ორგანიზაცია იყო, ყველა იყო ჩართული ჩვენს განთავისუფლებაში, იმიტომ რომ ყველა მიცოდა ჩვენ გაგვასამართლეს, იაგო ბრალდება რა იყო, იცი ჩვენ რომ ჩვენ ვცადეთ სახელმწიფო ხელისუფლების ძალადობით შეცვლა და ამიტომ დაგვაპატიმრეს. ეს იყო ზვიადისტების, არა, ამ დროს მოვიდა 200 კაციანი ჯგუფი სამხედრო საბჭო დაირქვეს, შემდგომში ჩამოაგდეს ის ხელისუფლება, რომელიც 3 მილიონმა კაცმა აირჩია. 3 მილიონმა კაცმა აირჩია, მაშინ 3 მილიონ 700,000 ამომრჩეველი იყო მართლა რეალურად საქართველოში და 3 მილიონი არჩევნებზე მოვიდა. იმ 3 მილიონმა კაცმა ხელისუფლება აირჩია, 200-მა კაცმა ჩამოგვაგდო და მე ჩვენ რომ ამას წინააღმდეგობას უწევდით, ჩვენ დაგვაპატიმრეს და ძალით გინდოდათ ხელისუფლების შეცვლაო და ეს იყო ძირითადი, ესე იგი, მიმართულება, რითიც ზვიადისტებს ასამართლებდნენ. ახლა ყველა ვარიაციები ყველას რაღაცა სხვადასხვა ჰქონდა, მაგრამ მე პირადად ციხეში ვიჯექი, ჩემ ბრალდება რა იყო, იცი? ასე იწყებოდა ჩემი საბრალდებო დასკვნა, რომ მე ვიყავი ბანდიტი იმ ბანდიდან, რომელიც ატამანი იყო ზვიად გამსახურდია და რომელმაც ააოხრა მთელი დასავლეთ საქართველო, გაძარცვა დახოცა ხალხი და ასე შემდეგ. ესე იწყება საბრალდებო დასკვნა და მე ამტკიცებს ამას. პირიქით კი არ არის, რომ დავშვა ჯერ ასე და მე დასკვნა გააკეთო, არა. ასე იყო პირდაპირ და ეს იყო კლიშე და ყველა ზვიადისტი იყო ასე გასამართლებული. და წლები გაგიხარია, როგორ ქონდა, იცი? მაგალითად, მე მქონდა 13 წელი მიჟილი, ჩემ ძმას, რომელიც ჩემთან ერთად დაიჭირეს, 12 და ჩემ სიძეს, რომელიც ასევე ჩემთან ერთად დაიჭირეს, 10. ოჯახში 35 წელი მოვაგროვეთ რა, მეტი რა გვექნა ახლა. ხო და იმას რო ამბობს ახლა, ესე იგი, რომ დემოკრატი იყო და რაღაცა, ნუ ახლა დემოკრატი იყო, გააჩნია, ვინ როგორ შეხედავს. ზვიადისტებთან არ იყო დემოკრატი. ვინ როგორ შეხედავს, მაგრამ მე ერთსაც გეტყვი, რომ შევარდნაძე მის მოახერხა, რომ ეს სამი კაცი რო ღებულობდა გადაწყვეტილებას, იოსელიანი, კიტოვანი, სიგუა. სამი კაცი შევარდნაძის ჩამოსვლის შემდეგ მან გააფართოვა ის მაგიდა, სადაც გადაწყვეტილებების მიღება
იწებოდა და ნუ სახელმწიფო საბჭო დაარქვეს ამას და მე არჩევნები ჩაატარეს, სადაც არ მიუღია მონაწილეობა დასავლეთ საქართველოში, განსაკუთრებით სამეგრელოში, პრაქტიკულად ბოიკოტი იყო გამოცხადებული, მაგრამ ამას ხელი არ შეუშლიათ. ჩატარდა რაღაც უცნაური არჩევნები. სამყაროში რაც ჩატარებულა ისეთი არჩევნები, იმიტომ რომ ამ არჩევნების შედეგად ვინც პარტიები ვერ გავიდა, ვერ გადალახეს, რაღაც ბარიერები იყო, ვერ გადალახეს, შემოიღეს საკომპენსაციო სიები და ერთი 30-40 კაცი დაამატეს საკომპენსაციო სიით. რა მნიშვნელობა აქვს მავინვის მიცა რა? ნუ საკომპენსაციო სიით 40 კაცი დაამატეს. თან ამასთან ერთად მოხდა მაშინ ესე იგი პარლამენტის თავმჯდომარის პირდაპირი კენჭისყრის წესით არჩევა. ედუარდ ჩევარნაძე, რომელიც შემდეგ სახელმწიფოს მეთაური და პარლამენტის თავმჯდომარე იყო, პირდაპირი კენჭისყრით აირჩიეს. ეს საერთოდ ეგეთი ნოსი არ არსებობს ეგეთი მსოფლიო იურისპრუდენციაში, მაგრამ დასავლეთსაც აწყობდა რა, რაღაცა თუ ფორმალურად თუნდაც იქნებოდა არჩეული ხელისუფლება, მასთან მერე დალაპარაკების მეტი რაღაცა ის ექნებოდა ჩანს. და ამ კიტოვანის, სიგუას და იმის იოსელიანის ტრიუმვირათთან არავინ არ მოდიოდა სალაპარაკო და აბსოლუტურად რა, ეს როგორც ლათინურ ამერიკაში აი ისინი არიან, რა ქვია, შავი პოლკოვნიკები, რომ ისინი კიდე რა კეთილშობილი ხალხი იყო კაცო, შავი პოლკოვნიკები, რაღაცა იდეები ჰქონდათ და ჯაბა იოსელიანს რა იდეა ჰქონდა კაცო, ჩაუვარდა მომენტი ხელში და ხელისუფლება ჩაიგდო და მე კითხეს ერთხელ ჯაბა იოსელიანს, რომ ხო ამბობდიო, რომ აი გამსახურდიას რომ გავაგდებთო საქართველოსთან, რომ მე წავალო, ხო ამბობდიო და რას ლაპარაკობ, სეკას რო თამაშობდეო, სამი ტუზი მოგივიდეს, დაწვევიო, ეგეთი რამე თქვა და ტელევიზორში ამბობდა და იცინოდა ამას, ძალიან ხალისიანი კაცი იყო, ასე ქონდა ამას წარმოდგენილი ეს ყველაფერი და მოკლედ ეგეთი იყო ვითარება ამ. აი შეიძლება თქვენ ამბობთ, რომ საბჭოთა კავშირის დროსაც დაუჭერიხართ, შევარდნაძემაც დაიჭირათ. კი, კი, კი. განსხვავება რა იყო? აგერთად როგორი იყო შევარდნაძის პერიოდის ციხე? 1000-დან რაღაცა მოგვისმენია ამ პერიოდზე. ჩვენ ვიცით მიშას დროის ციხე. ეს უკვე ცნობილი ადამიანებმა იცია რამე შესახებ გაუგიათ. ქართული ოცნების ციხეში მე თვითონ მას გახდით 10 დღით. ამიტომ ამაზეც შეგვიძლია საუბარი. კაპეზეში ყოფილხარ. ციხე ჯერ კიდე წინა გაქვს ახლა. ვერცა დაგიფაროს, უბრალოდ ვიხუმრე. ასე იგი, გეტყვი. მაგალითად, როდესაც აი კამერაში შემაგდეს ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობა და ჯერ კაგებს ციხეში ვიყავ ერთი სამი თვე ადინოჩკაში, ასე ეგრეთ წოდებულში, მე ერთი ჩეჩენი ბიჭი შემომისახლეს. ეს შევარნაძის დროს თუ? შევარნაძის დროს, შევარნაძის დროს და მანამდეც ჩვენ მოვყევით რაღაც რეიდში. ეს რეიდი იყო რაღაცა იმ პერიოდში, იყო რაღაცა ალგეთელი მგლები თუ რაღაცა ეგეთი ორგანიზაცია და არ ვიცი, ალბათ დავალება ჰქონდათ მიცემული, რომ ეს უნდა იპოვოდა. ჩვენ მას საბუთები ჰქონდა დევნილების. ა ჩემი ყველა ერთი რამე უნდა გითხრას სხვადასხვა, ყველა უზენაესი საბჭოს წევრი იყო კანონგარეშეთ გამოცხადებული პირდაპირ. შევარნაძის ხელისუფლებამ გამოაცხადა ხალხის მიერ არჩეული დეპუტატები, ყველანი გამოგვაცხადა კანონგარეშეთ. ანუ ჩვენი დაჭერა როგორ იყო, იცი, აი როგორც აი მადლიანი საქმე იყო, ვინც დაგვიჭერდა ყველა. ეგეთი თემა იყო რა. მაგალითად ზვანიას მოუმატებდნენ, ჩინს მოუმატებდნენ და ასე შემდეგ. დაჭერა მდგომარეობდა საქმეს როგორ შეკერავდნენ თუ სადმე საძებარი იყავით და როგორ აიჭერდნენ. არა, იმ კლიშეში ყველა იყო, მე რაც მოგიყევი, ბანდიტი, ბანდიდან ბანდიტი ატამანის ზუად გამსახურდი ახლა. აი ყველა და ვინც აქტიური იყო და ხელს უშლიდა ახლა მათ და ჩვენ ახლა და იმას ვაწყობდით კაცო, სულ დაუმორჩილებლობის და საპროტესტო აქციებს და გაფიცვებს და მსვლელობებს და რა ვიცი, ძალიან ბევრი 100,000-ობით ადამიანი გამოდიოდა თბილისში, ქუთაისში, ზუგდიდში, ყველა ქალაქში ფაქტიურად, განსაკუთრებით დასავლეთ საქართველოში ძალიან აქტიურად უჭერდნენ ზვიად გამოსახურდიებს ხარს, რომ გადააგდეს ხელისუფლებიდან იმის შემდეგაც რა, ძალიან და ეს დიდი თავის ტკივილი იყო. ამიტომ იყო ეგზეკუციებს რო აგზავნიდა შევარნაძე ჯაბა იოსელიანის მხედრიონს და გვარდიელებს და ვიღაცებს აგზავნიდა და აწიოკებდა სამეგრელო საშინელებები მაქვს ნანახი ღმერთმა დაგვიფაროს იმის გამეორებისაგან, რასაც აკეთებდნენ კაცო. რატო აკეთებდნენ ზვიადისტების ძემნის ფარგლებში და დევნის ფარგლებში? არა, აკეთებდნენ იმიტომ, რომ ჯერ ერთი დაეთრგუნათ და წინააღმდეგობა შეეწყვიტათ და მე ახლა ჯაბა იოსელიანის ირგვლივ შეკრებილი ადამიანები ვინ იყო, გამოიყვანა ციხიდან, ამნისტია გამოაცხადა, ხალხი ავტომატი მიც ახალში და წამომყევიო უთხრა და წაიყვანა ახლა სამეგრელოში, სადაც კაი დავარცხნილი ეზოებია, სადაც კარგად ცხოვრობდა ხალხი და სადაც ესე იგი კაი ქონებაც შეიძლებოდა ეშოვა და დააწიოკეს იქაურობა, ესე იგი გაძარცვეს, გააუბედურეს, დახოცეს, გააუპატიურეს, მამების თვალწინ შვილებს აუპატიურებდნენ საშინელი რაღაცეები. სადაა ეს ხალხი მე?
ვინ? აი ეს ხალხი ვინც ასე იქცეოდა. ვინც ასე იქცეოდა, არ ვიცი, ზოგი სადა, ზოგი სადა, ძირითადად მე მგონი ცოცხლები ბევრი აღარ არის, რა ვიცი, აბა სხვათაშორის საკმაოდ ბევრი ამ ძალაუფლების გადანაწილების პროცესში, განსაკუთრებით 92-დან 99 წლამდე, 16 წლამდე განსაკუთრებით, ძირითადად ერთმანეთზე რაღაცა მტრობიდან გამომდინარე, ძალიან ბევრმა ერთმანეთი დახოცა და ყოველდღე გადიოდა ინფორმაცია, ძალიან მაღალი ჩინოსნებიც კი, თანამდებობის პირებიც კი, იყვნენ ამ ტერორისტული აქტების მსხვერპლი და რამელი ერთი გითხრა, სვანაძე მოკლეს, ვეფხვაძე მოკლეს, იქ იაჭანტურია მოკლეს, იქ ყარყარაშვილი ააფეთქეს, იქ რაღაცა, ნუ მოკლედ სულ ესეთ ეს კვირაში ერთხელ მაინც ესეთი რამე, აი მსხვილი, ასე ვთქვათ, რაღაცა წარმომადგენელი ხელისუფლების, რაღაცა ტიპის ასეთი ანგარიშორების მსხვერპლი ხდებოდა. ასეთი იყო, იარაღით მიდიოდა გარჩევა და გადანაწილება მიდიოდა, მარტო გარჩევა არა, გადანაწილება მიდიოდა და რუსების როლი რა იყო ამაში? და რუსების ხელს ათხედავდით თქვენ, ხო, ყველა ერთმანეთს კგბ-ს აგენტობას და ასე შემდეგ აბრალებდით და რეალური რა იყო, აი რა გააკეთეს რუსებმა თქვენი აზრით? სამჯერ სამხედრო გადატრიალების დროს იარაღი უზრუნველყოფილი ჰქონდათ რუსებისაგან, ეს ერთი. მერე მეორე, როდესაც უკვე გადატრიალების შემდეგ პროცესები დაიწყო და დასავლეთ საქართველოს დაუმორჩილებლობა გამოაცხადა და ფაქტიურად იქ მიუხედავად ამ ხედრიონის და ყველაფრის იმისა, მაინც სამეგრელოში ვერ შედიოდა საერთოდ, ცხენისწყლის იქით ვეღარ გადადიოდა შევარნაძის მმართველობა და არ ვრცელდებოდა მისი იურისდიქცია. ამის შემდეგ ბალტინმა პირდაპირ შავი ზღვის ფლოტი და ლეტუჩიემიში იყო ესეთი ღამურების, ისინი ყავდათ, რა ქვია, სპეც სადესანტო ნაწილები და იმის, რა ქვია, ბათუმიდან, ქუთაისიდან, შავი ზღვიდან ამათი პირდაპირი სამხედრო ჩარევით სენაკს რუსული თვითმფრინავები 3 დღის განმავლობაში ბომბავდნენ ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით. რუსებმა პირდაპირ შეუნარჩუნეს ხელისუფლება შევარნაძეს და ამის პასუხი იყო შემდეგ, როდესაც ცოტა ერთი წლის შემდეგ 94 წელს შევარნაძემ ძალით შეიყვანა პრაქტიკულად საქართველოს დსთ-ში. მიუხედავად იმისა, რომ დიდი იყო ძველი პოლიტიკური ლიდერების წინააღმდეგობა დსთ-ში შესვლასთან მიმართებაში, ამას ყავდა თავისი უმრავლესობა, მას საკმაოდ გამოცდილი იყო საიმისო დრო იქ ახა პარლამენტში უძლურად არ ყოფილიყო და ფეხმოტეხილი ხალხი მოიყვანეს, ხმა რომ მიეცათ, ისეთი ამბებიც იყო. აი ცოტა ხნის წინ ჩემი სტუმარი იყო პეტრე მამრაძე და იმან მითხრა, რომ სხვა გზა არ ქონდა ამერიკაც კი მაშინო დსთ-ში შესვლას გთხოვდაო და შევარნაძემ ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება მიიღო. ახლა პეტრე მამრაძემ, არ ვიცი რა თქვა და მე გეუბნები, რომ იმდენად იყო დავალებული შევარნაძე რუსებისაგან, რომ სამი ძალოვანი მინისტრი ხო არის ქვეყანაში, ესე იგი არის შინაგან საქმეთა მინისტრი, თავდაცვის მინისტრი და უშიშროების მინისტრი. უშიშროების მინისტრი იყო იგორ გიორგაძე, რომელიც ეხლაც არის მაღალჩინოსანი რუსეთში უშიშროების სამსახურში. თავდაცვის მინისტრი იყო ვარდიკო ნადიბაიძე, რომელიც იყო რუსული კადრის ოფიცერი თუ გენერალი და იმის შინაგან საქმეთა მინისტრი იყო შოთა კვირაია, რომელიც ეს სამივე რუსული კადრი იყო დანიშნული. რასმე ესეც ამერიკა მოითხოვა? რა თქმა უნდა, დავალებული იყო რუსებისგან, სხვა გზა მას არ ჰქონდა. იმდენად დიდ საშიშრობას გადარჩა, იმიტომ რომ მაშინ ფაქტიურად ეს მთლიანობაში ეს ზვიად გამსახურდიას დაქვემდებარებული გვარდია და სამხედრო შენაერთები აპირებდნენ რიკოთამდე მოსვლას. რა თქმა უნდა, დაეკავებინათ, ესე იგი, კონტროლი, განეხორციელები და ესეთი იყო 92-93 წლებში და ასეთი შიში რო განიცადა, ამის მერე რა თქმა უნდა ყველა ვინც აქტიურები ვიყავით, მისთვის ნომერ პირველი მტრები ვიყავით და რა თქმა უნდა ხა ციხეში ჩემთვის ადგილი ყოველთვის გამოინახებოდა შევარნაძის ხელისუფლების პირობებში. თქვენ ხართ ნაციონალური მოძრაობის დამფუძნებელიც? არა. ესე მახსოვდა მიხეილ სააკაშვილთან ერთად. ჩვენ რესპუბლიკელებმა, კონსერვატორებმა და ნაციონალურ მოძრაობამ გავაკეთეთ ალიანსი და ვიყავით შევარნაძის წინააღმდეგ. როდესაც ციხიდან გამოვედი, მე 2000 წელი იყო, არც ერთი პოლიტიკური პარტია არ იყო, რომელიც შევარნაძესთან ირგვლივ რაღაცა ტიპის გარიგებაში არიყო. არ იყო არც ერთი. ერთადერთი, რომელსაც გულწრფელად უნდოდა შევარნაძეს ჩამოგდება, იყო მიხეილ სააკაშვილი. უნდოდა იმიტომ, რომ თვითონ უნდოდა ეს ხელისუფლება და არა რამე იდეური მოსაზრების გამო რა. უნდოდა რა და ახლა ჩვენ ძალიან ბევრი გადავიტანეთ იმ პერიოდში. 30-ზე მეტი ჩემი მეგობარი, უახლოესი მეგობარი არის დაღუპული და ამ 30-დან 28 ქართველის ხელით არის მოკლული სამოქალაქო დაპირისპირების დროს. და მე როცა გამოვედი ციხიდან, არც მალავ ამას, რომ ჩემი ერთადერთი სურვილი იყო, რომ როგორმე შევარნაძე ხელისუფლებიდან ჩამოგვეშორებინა.
არა შეიარაღებული და არა იმის გზით, არამედ ჩვეულებრივად რა პოლიტიკური მეთოდები, თუ გინდა ისეთი აქტიური პოლიტიკური მეთოდები, თუნდაც რაღაც ზვარზე გასული კანონთან, მაგრამ ამის მომხრეც ვიყავი და ნუ ახლა მაშინ ჩვენი იდეები დაემთხვა ერთმანეთს. ამიტომ როგორც ეს ვარდების რევოლუცია მოხდა და შევარდნაც სახლში წავიდა, მე რამდენიმე თვე ალბათ 3-4 თვე ვიყავი, იმიტომ რომ არ მიყვარს ვერტიკალურ სტრუქტურებში ცხოვრება და საქმიანობა და როგორ წარმოგიდგინათ მაშინ ის რასაც ნაცმოძრაობასთან და მიხეილ სააკაშვილთან ერთად აკეთებდით, როგორი უნდა ყოფილიყო გაგრძელება? ორი სხვადასხვა კაცი იყო სააკაშვილი ხელისუფლებაში მოსვლამდე და ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ. ორი სხვადასხვა კაცი იყო. სხვა იდეებით, სხვა რაღაცა წრით, სხვა გარემოთი, სხვა რაღაცა ტიპით და ძალაუფლება არყნის. აბსოლუტური ძალაუფლება არყნის აბსოლუტურად. ჭკვიანური ნათქვამია. ამიტომ ამ გარყვნას მე არ ვიცი, მე მგონი რომ ასე იგივე შემიძლია თქვა ბიძინა ივანიშვილსაც. სრულიად სხვა კაცი იყო 2011-ში, როცა მე გავიცანი და 2019-ში, როცა 18-ში, როცა წამოვედი იქიდან თუ 19-ში სხვა კაცი იყო. ზვიადიზეც ამბობენ იგივეს და როგორ ფიქრობთ? ზვიად გამსახურდია როგორიც იყო პირდაპირი და როგორიც ჰქონდა მას აი რაღაცა ურთიერთობა ეროვნულ მოძრაობის დროსაც, სხვათაშორის ამ თავისი პირდაპირობის გამო ბევრს არ უყვარდა. თავისი პირდაპირობის გამო. აა ზვიად გამსახურდია, როგორი კაცი იყო გეტყვით, როდესაც აი მის შემდეგ აა ხედრიონის ზუგდიდში შემოსვლის შემდეგ გადავიდნენ ილორში, ოჩამჩირის რაიონში, სოფელ რამდენიმე დაცვის წევრთან ერთად. და თუ არ ვცდები, გუგუშვილიც მათთან იყო და აფსანძეც ეგეთი მინისტრი იყო ზვიადის დროს. გურამ და აფხაზებმა მოთხოვეს რუსის გენერლებთან ერთად აფხაზეთის აღიარება. აღიარა და რამდენი ხანს გინდა იყავიო და 5 წუთში ჩაალაგა და წამოვიდა. ისევ დაბრუნდა ზუგდიდში, დაბრუნდა სამეგრელოში, იქ სადაც მასზე იყო გამოცხადებული პირდაპირ ნადირობა. ეხლა შევარნაძე საკმაოდ გამოცდილი კაცი იყო საიმისო, რომ ზვიად გამსახურდია სასამართლოში განსაჯდელის სკამზე არ დაესვა. რაც არ უნდა ბრალდება წაეყენები, ეს იყო მის ხელისუფლების დასასრული იქნებოდა პირდაპირ მნიშვნელობით. ამიტომ ზიად გამსახურდიას მოკლაზე იყო პირდაპირ ძანება გაცემული და ეძებდა სპეცნაზელები. მე ზიად გამსახურდიას სადღაც გააათებდა რომელიმე სოფელში ღამეს, მე ორ ღამეზემეც არ სადარჩერდებოდა. იმიტომ რომ მე მოადგებოდნენ ნაკვალებზე, დაყვებოდნენ რა ხელნაკვალებზე, ესე იყო. ნადირობა იყო მასზე გამოცხადებული. ამიტომ ზიად გამსახურდია ჩემთვის სხვა კატეგორიაში გადის და სხვა ადამიანი იყო და სხვა ადამიანად დარჩა. მისი თვითგობის ვერსიის გჯერათ? არ მჯერა. და მოგიყვები ერთ ამბავს, თუ გაინტერესებს. რა თქმა უნდა. 6 იანვარს გავედით ჩვენ აქედან. ბუნკერს უძახდნენ, მაშინ აი პარლამენტის სასადილოს დარბაზში ვიყავით შეკრებილები მთავრობის სასახლის დამცველები. ну თავიდან რა ვიცი ალბათ 2000 კაცი ვიყავით აქა და მე რო დავთვალეთ ბოლოს დავრჩით 200 რა ანუ თანდათანობით ეს გაგძელდა 22 დეკემბრის მე 6 იანვრამდე არის 2 კვირა და 2 კვირიანია და გადიოდა ხალხი და უკან აღარ ბრუნდებოდა უკვე და ფაქტიურად გადაწყვეტილი მქონდა უკვე ზვიადმა გადაწყვიტა რომ დასავლეთ საქართველოს წავსულიყავით გადასულიყავით გზაზე მოგვიწყვეს ჩასაფრება მეტეხის ხიდთან და ჩაგვცხრილეს იქ ჩაგვცხრილეს და აი ყველაზე საშინელებათა ფილმები ხო გაქვს ნანახი? ასეთ საშინელებათა ფილმებში არის ეს დაცხრილული ფანჯრებიდან, დამსხროული ფანჯრებიდან, როგორც ზიგზიგით ცვიოდნენ დაჭრილები, იმიტომ რომ ის ჩამოვარდა ტროლეიბუსის ხაზი და მას დაეცა ამ ავტობუსზე მომდა და კიდე დენი გადიოდა შიგნით, არ ვიცი, ძალიან მაღალი ძაბვაა რამდენადაც ვიცი იქ და ეს გავიარეთ, მერე წითელ ხიდზე ესე იგი ამ ჩასაფრების გამო გეზი ვიცვალეთ, დასავლეთში ვეღარ წავედით, წითელი ხიდისკენ წავედით. წითელ ხიდზე 10 წუთით გავასწარით, არ გამოვკიდები ვართო ამათ რო კითხო ამ პუჩისტებს და კვანტალიანი იყო ეგეთ გენერალი და იმის შენაერთებს 10 წუთით გავასწარით წითელ ხიდზე მოგდებდნენ რა უკვე რა შეიარაღებით და მთელი ამბავით იმათაც მოკლა უნდათ ზვიადის ახლა იმათაც სასამართლოს ზვიად გამსახურდიას ამ სამხედრო საბჭოს მესოურებს საერთოდ რაში აინტერესებდა. მე ჩავედით აზერბაიჯანში და აზერბაიჯანი პრეზიდენტობა არ მიიღო ზვიად გამსახურდია. რუსებიო ამისთვისო მე პასუხს მომთხოვენ მე და დააცად თავი დამანებე უთხრა და წავედით იჯევანში სომხეთში გავიარეთ ყარაბაღში სადაც იყო გაგანია ფრონტის ხაზი და პირდაპირ აი ჭურვები გადადიოდა გადმოდიოდა იმ გზებზე სადაც ჩვენ ვიყავით და პირდაპირ ფრონტის ხაზში გავიარეთ იჯევანი ესა მაღალმთიანი კურორტი სადაც არის 1-40 გრადუსი ყინვა იყო მე მგონი იმ ღამით საჭმელი არავინ არ მოგვიტანა სასმელი არავინ არ მოგვიტანა და ბიჭები წავიდნენ ბენზინი და მაკაროვის პისტოლეტი გადაცვალეს რაღაც ბრინზაყველი იყო, რომელსაც ვერ ვიტან საშნელი გემო აქვს და
თებზის კონსერვები რაღაცა და ამითი მივახშმეთ რა რაღაცა ჭამეთ და ნუ მე ზუიადი თავის ოჯახთან ერთად იყო და შევიდა მოსასვენებლად და ჩვენ ფოიეში რაღაც ავარძლებია და იქ ჩავწეკით გაყინულები გათოშილები კაცო ის საშინელი დისკომა დილით გამოვიდა გამსახურდია და რაღაც მისი დაცვა რაღაც ერთმანეთს რაღაც ჩურჩულით ესაუბრება რაღაც რა ხდება ლექსი დაწერა წუხელო ეს გადაიტანა იმ კაცმა იმ დღეს მე გავაფრინე კინაღამ კუაზე არა ვარ დღესაც გეუბნები ისა ვარ რა ქვია შტაბში როცა მახსენდება ხოლმე ისე ვიტრგუნები რა იმდენად მძიმე დღე იყო ის ჩემთვისა ამ კაცმა ლექსი დაწერა ქრისტეშობა ქვია ქრისტეშობის გამე ქვია იმ ლექს და ძალიან ლამაზი და კარგი ლექსია და მე წაიკითხე თუ არ შეგე ინტერნეტში დევს ეს ვარიანტი და ესეთი ფსიქიკის კაცი იყო და ახლა ესეთი ფსიქიკის კაცი დევნა უკვე ის ბავშვობიდან 17 წლის რო იყო იმის მერე სულ კაგებს მეთვალყურეობის ქვეშ, სულ რაღაცა ოჯახში პრობლემა, მისი მონაყოლი ვიცი, რომ მითხრა, რომ ბავშვო 40 ქონდა სიცხეო და მერვე ექიმი მოვიდაო. მერვე კაცი მოვიდა, რომელსაც დაურეკეთო. ვერ ბედავდნენ მისვლას. იმდენად გამოცხადებული იყო კეთროვანად ეს ზვიადი და მისი ოჯახი მთლიანად და ესეთი ვითარება იყო. და მე ნანახი მაქვს სამაჩაბლოში აკვანში ბავშვი მოკლეს. გასროლების დროს ა სეპარატისტებმა ესეთი და მე ნანახი მაქვს ზვიათა მაშინ კოლხურკოში ვიყავი მასთან და ნახე როგორ იტირა ამ კაცს. იქ კამერები არ იყო და არც ჟურნალისტები და არავის წინაშე არ უტირია. იტირა ამ კაცს. ამის გამო. და ესეთი კაცი იყო და ვერ დავაყენებ ვერავის გვერდით. ჩემთვის სხვა რამეა. და რატო გეპარებათ ეჭვი თვითმკვლელობის ვერსიაში? იმიტომ რომ ეგეთი ფსიქიკის კაცი იყო და ეხლა ის რომ მას ეხა რაღაცა მოსაკლავად დაძდებდნენ, არ იყო პირმის ცხოვრებაში ახლა რაღაცა პირველი და მოულოდნელი ამბავი. ესე ცხოვრობდა მთელი ცხოვრება. ამიტომ ეს არ იყო თვითკვლელობა, ჩემის აზრით ეს ვერსია ჩემთვის არ არსებობს. მაგრამ ეხა ის ის თქვა რომ ეხლა ამან მოკლა, იმან მოკლა, ეს ესე ცოდვა, მე ამაში ხელს არ გავისვი და ვერ ვიტყვი ამას. გამორიცხული ამბავი. მაშინ ანუ ამბობთ რომ შეიძლება ვიღაცამ დამალა ამ ყოველობის ფაქტი, რომელიც ვიღაცას უნდა ცოდნოდა. ამას უნდა გამოძიება, ეს გამოძიება ამისი 94 წელს მოხდა, ეგ შევარდნაძე იყო 2003-მდე. მთელი 9 წლის განმავლობაში თვითკვლელობის ვერსია ეს იყო სახელისუფლებო ვერსია, რომელიც ყველანაირი ტიპის თავის ტკივილს აშორებდა ხელისუფლებას და 9 წლის მერე რო დაიწყე გამოძიება, სააკაშვილსაც ჰქონდა მცდელობა რომ გამოეძიებინა, შემდეგ კომისიაც შეიქმნა, რომელმაც კოკო გამსახურდია ხელმძღვანელობდა და იმან ბევრი ხალხი დაკითხა, რომ 9 წლის მერე ნებისმიერ კვალს წაშლი, არ არის პრობლემა. ამიტომ მე ფიქრობ, რომ ეს თემა დარჩა კითხვის ნიშნის ქვეშ, მაგრამ პასუხი ეგერ არის, გაცემული თაწმინდაზია მერაბის და ზვიადის ორივე. რამე ხوار არის ისეთი კითხვა, რომელიც მე უნდა მეკითხა და იმის გამო რომ ინფორმაცია რომ აქ არ დამისვი, მაგრამ საინტერესო იქნებოდა მოსაყვანად. ისედაც ბევრი ვისაუბრე და არ დავღალოთ ხალხი. მადლობა საინტერესო საუბრისთვის, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა ამ პროექტისთვის.